Alo. Ben Şöyle. Kuş inat oradan merak. Ben uyanmamışım. Ben bir küre yedizin evi aldık ona. Kısa kapı. Ya yarma çok baktık orada. Neyini? Ha. Kınak havu ihtar asak etti. Ara bir sarbeti çoşkar. Ara ara suha gönmeli. Bakşim oldu ya çoğun adımlar. Ay ramda kaşı iknem. Ay gamu oldu ko. Ay gamu diyor. Rahat mı demek ki bu? Beşim. Abi sen de tuna git hadi o ara. Ra. İşte tiyara peri ya. O da mı itkara? Kuşi sağ tarafa doğru kamudiyordu. Kamu tuğra çevirdi gene. İmo prostani kulağım ben gördüm asılı. Arbit sivini kulağım. Makul tebi tarafa ses mi okarı kulağım. No darı kuya, ha imo prost. Ko. No darı da sopa aeroportam da sastum roşi yukmen. Da ikinen zavidnen mere aeroportçi. Ne sastum roşi? Arbit sivini. Ese mokarı kore. İki tane burun debatının mere mokta avariya. Mere? Bir ara peri arvitsi. Arvits no film halksta ama meri de ame githa. Çat akhani gau çeddi. İki tane gider ağaç ses mokarı kore itka. Mera ekle vets avit ne vigasam da ağut zahar. Dedi o iner uyuyorlardı. İkna bırakma sakma kandat. Sakma mı kandat sastımış? Rau iç milyonu sakma ya sastımış. İkna bir gazet kahu var es. An rau iç rahat. Uner uyuyor bıra. Vici rot an su da çans var ama ins. Ben nasıl uğraktı vici? Rahat adamı mı lan deri ram? İkna var da gimala. Uplo da arçat vala sadece patro etkwa. Rahat vala, rahat vala. Aeroportçı mı diyor da sastım oşi gayi ara. Ara pak diyor da mı malı ho? Kaynu nerede ola bra? Şu tam da mı etku ara peri? Bu işi aşmış. Zaten sen kendin romit ha. Şema gibi mi öyle gide? Marine ruhu mu raktı ha? Şey çadır mıydı? Sevisa, ekim herhalde amla bir de miymiş? Kuşun zangı bir yanı var, şişt daha uygar da girelim o bak diye. Eğer olsun sen. Ne fikir amem? Nazı? Bağıştı çoğunza. Anı bak şey. Ne be oraya fikir edemeyim de o bağı içine.
Романа. Магра. Рогон да моуат. Рогор цхабиули ахал. А вер хто вирасхеубнаве? Симеша гитхро баланда вера. Мопикрева онда ра рагацевс. Винц рас. Мумезабеби. Аргезабеби, убрат вер хтеби рис тма гинда. Ан ჩვენ ხა უნდა ვქნათ რაღაცები არა. ანუ დასალაგებელია რა ბევრი და. Ну, что я книга арвич, мне бы уж скачено мне. Хой, нацвинда. საცხალი ხარ? შემო. რომელი საათი? ქული გამისკდა, ტელეფონს რატო არიღებ? სამსახურში უნდა იყო მალე. დალიე? ეს რა არის? რა? არყის ბოთლი. ხო, რა ვიცი, ცოტას დავლენოთ კიდე ფიქრა და შევკრები. ვიცი ხო, რომ ნერვიულობ. მაგრამ წინასწარ ნუ გამოგაქვს რა დასკვნები. ჯერ ხო არიცი რა მოხდა? იქნებ ყველაფერი სხვანაირად იყო. რა აზრი აქვს შენ სამსახურში ყოფნას ახლა? მიდი შენ და მოვა. მოწესრიგდი ახლა და პირდაპირ საავადმყოფოში წადი. მე შევეცდები ავარიის დეტალები გავარკვიო. სოფოს ერთი ორ თანამშრომელს ხო ვიცნობ. დაურაკავ შევხვდები და მოვაყოლებ ყველაფერს. აი ხო. ყვადექი ხა მთელი დღეს ხო არიჭდები.
მე რა იყო? ფოლი გაქვს? რა გინდა? ჭირდება. რაში გჭირდება? რაღაცაში მჭირდება, რა მნიშვნელობა აქვს? ისევე მიდიოდ გუგას უნდა მიცა. შუაშია გუგა. არ მაქვს. 50 ლარი მინდა. გითხარი, არ მაქვს მეთქი. არა, არა, არ დასრულებულა ჯერ გამოწვევა. არც ოფიციალური დასკვნა არ არის, მაგრამ მე მგონი არ ეკუთვნით ანას ღაურება, იმიტომ რომ თვითონ არ იჯდა საჭესთან. დიო. კარგით. აჰა. კი, კი, გამოგიგზავნით ეგრევე, როგორც კი გაირკვა. კარგით. კარგად ზანდებოდეთ. უფროსი იყო? ო. და რა საქმეზე? ეს ავარია. აა. რაღაც პირველი საქმე შეხვდა, ეს ჩახლართული რა. ჩახლართული რა პუნჩია? აა, ბიჭო. ამ ტიპს რა, ვისიც იყო ეს მანქანა? აა, მე. მე მგონი ცოლი ღალატობდა. აუ. ო, იმიტომ რომ ვიღას ტიპთან ერთად იჯდა მანქანაში. დამკმარმა კიდე არ იცოდა. მერე? ჩემგან გაიგო მე მგონი. უცხოელი სხვა ციჯდა მეთქი მანქანაში. დაიცავა მაგრა. აა, ცუდია. თან ახლა უნდა უთხრა რომ ფული არ ეკუთვნით, იმიტომ რომ თვითონ არ იჯდა საჭესთან. და გარუჩი რა. კაიში რა შუაში ხარ? აა, მაინც. ეს რა მორტალია რა. ეგეთ პონჩი რო გაიგებ რო ცოლი გღალატობს. გონია რომ იცი სად არის და ამ დროს. ალო. ნინა. სად ხარ? ბავშვთან ერთად ხარ? სახლში არ მიდიხარ? ახლა ბანკეტზე ყოფილი სოფო მცხეთაში. შენაც. სოფოს თანამშრომელში ვხვდი და იმან მითხრა. ბანკეტიდან ერთად წამოსულან სოფოდან ნატარი. ნასვამები იყვნენ. ნატარის ბევრი დაულევია. სოფოსაც დაულევია, მაგრამ ცოტა. და საწავიდნენ. არ ვიცი. ნატარი საზღვარგარეთ ყოლია ცოლი იქ მუშაობს. ვინ მე ვიზას კიდე მოკარაში? არა. ანუ რა გამოდის?
რომ ბანკეთზე ერთად იყვნენ დალიეს და მერე წავიდნენ სასტუმროში. ამ ჯერჯერობით ეგრე ჩანს. მაგრამ სასტუმრომ და შეიძლება სადმე სხვაგან იყვნენ კიდე. არ ვიცი.